გამარჯობა ცურფასო მეგობრებო, მე ხავართ ჯეიმს ნემსისი და დღეს ჩვენ თამაშობთ თამაშს სახელად Troll Tale. ეს იგივე არის Trollface Quest, უბრალოდ ალბათ განსხვავებული ვერსია იქნება. ბოდიშიხდით წინა ეპიზოდსთან დაკავშირებით, ცოტა ცუდად იყო დამონტაჟებული, რამოდენიმე კადრი იყო არეული, ესე რომ ვთქვათ. არ გავიმეორებ იგივეს ამ ვიდეოზე, ამიტომ შეგიძლია დაალაიქოთ, იყო თავისუფლები და მოდი დავიწყოთ Troll Tale. მაინტერესებს რა იქნება ნამდვილად. კაი. Troll Tale. კაი. Trollface Quest არ ქვია, მაგრამ იგივეა ალბათ. მართლა ვიცი. ეს არის ჩვენი მთავარი პერსონაჟი, როგორც ხვდები. ესენი ტროლები არიან ალბათ და მოდი დავიწყოთ. ძალიან მაინტერესებს ალბათ დიდი ხნით. რამალი განვითარდა ეს ყველაფერი. ესე იგი, ვიღაცა დაგვირეკა. ეს ვარ ჩვენ. რა ხდება, გამარჯობათო. უნდა მივცეთ ეს რაღაცა, არ ვიცი რაღაც. ეს არ ვიცი ვინ არის. და არ ვიცი რა ხდება. კაი. კაი. Так, მირად გადავიქეცით. რობი ჰუდად? არ ვიცი. ნახოთ აბა. კაი. ჩვენ გძინავს, მე წერამ გმირი არ ვიყავით, გმირები არ ვიყავით. არ ვიცი. კაი. აა. აა, ავდექით, მაგარია. გავაღოთ კარი. აა, კლიკებს, ესეს კლიკებსია ჯანდაბა. აა, რავი, ახლა უნდა გავიდეთ. აი, ეს რა არის? აა, კუდი ჩავიცვათ. მერე? მერე არ ვიცი. აი, და წავიდეთ. გავანგრიოთ კარი. და წავგორდეთ. ძალიან მაგარია. უროპ. ცა, ну, განსხვავებულია, აი, მართლა განსხვავებულია წინასთან შედარებით. კაი, ის არის გაფრინდა. აა, როგორ ჩანს. ეს არაფერი. აჰა. ეს რა იყო? კიდე კიდე. ხო. და ესე? აჰა. რა თქმა უნდა, აი, პატარათი ხო ეგეც ითლება, ხო? კაი. ლოლ. ფლაპი ბორდი იყო ყველა მცით ეს საძაგელი თამაში. ეგ უბრალოდ ეს რა შვებთ აქ. კაი, აუფრინეთ ზევით. ქვევით. აა, აუ, ჯანდაბა. ხო არ მითხრა წავაგეთ. არა, კაია. კაი, ჩამოვდით რაღაც უასრო კონძულზე, სადაც არის ჩვენი მეგობარი. არ ვიცი, ვინა, ვის ვარ, ვის უნდა გადავარჩიო, ვინ უნდა გადავარჩიო, არ ვიცი. ამას ეს ვაჭრმეთ. ეს რა არის? აა. აი, მართლა განსხვავებულია Trollface Quest-თან, ნუ რაღაც რაღაცაებით, მაგრამ ტროლები მაინც. კაი, ამას რაღაც არ მოუწონვართ. კაი, წავიდეთ უკან, მაშინ. აქ ვერ აბსურდ გავაკეთებთ, როგორც ხვდები. და ეს რო ზევითავაგდოთ რამე ეგეთი არა? ცა უკან წავიდეთ, აბა იქნებ რამეში გამოვიყენოთ ეს ბაყაყი ან რამე ეგეთი. მაშინ. აი, ძალიან საინტერესოა ეხა წინასთან შედარებით ეს Trollface Quest-ი. კაი, გავიდეთ ისე უკან. მაგრამ ვერ გავდივართ, ეგაა პრობლემა, ხო? ჯანდაბა. აი, ეს რა არის? ეხა გამოვა? ხო. და დისკო. ეს რუსული სიმღერა დაუჯერო? აუ, არ ვიცი. აი, ეს ვიცოთ ეხა. და თავის ჯადოქრული რაღაც ავიღოთ. ჯოხი. და ამაზონი გამოვიყენოთ? აი, გადავიდეთ შემდეგ ხარეს, რა ვიცი. ოუ, საჩუქრები, საახაწოა? ეგაა საკითხავი. ქვები. ა თუ არა, არაფერი, არაფერი. ეს რა არის? აა, და ეხა რკინისის გვქნება. ტროლის კბილები? რა ვიცი. აი, მე რა სახალისო თამაშია, რა მოკლედ. არც რთულია, არც ადვილი. აი, ესე მოშორდით გზიდან. გამეცადეთ, გმირი ვარ აქ მე. აა, მე ეს რა არის? ვაუ! Snow White. თოვლი და თეთრი? რას ნიშნავს? კაი, მოხვდით ამ მოხუცთან. არ ვიცი რა უნდა გავაკეთოთ აქ. ძინავს. არ ფსარშება, უბრალოდ დაკუსუნებით ხდება. აქ ზევით ვერა, აა, მეც არ. რა ბოროტი პერსონაჟი გყავს? არ და გმირი უნდა იყოს. ჯერ ას კლიკზე ვართ, მე მგონი ცუდი არ არის. დავაი, გავაღოთ კარი. გავამტრიეთ. კაი, აქ რა შვებით აქ? კაი, წვერები. აა, ამას გავართ. გამარჯობა. გამარჯობა. კუდი და
რა. მაგარ, ეხა შევიდეთ, ხო? კაი, შევედით. და ის კონდა. გასაღები, ხო? აა, კაი, ეს გოგო. ჩავიდეთ ეს ყველაფერი. მერე რა შევიდეთ? ამეც ეს რა არის? და გადავფრინდით? აა. ეს ჯუჯა რაღაცაა? ჯუჯა რაღაცა. კაი, გავიქცეთ აქედან. ვაჰ. კაი. ნუ ტროლთელია მართლაც. ანუ ტროლ ისტორია ალბათ ეგრე შეიძლება გადავთვალოთ. გადავახტით. პუპს. ო, ჯანდაბა. ეს ვინა? აი რა ბოროტი პერსონაჟი გყავს მართლა. არა და პატარა და რა ვიცი საყვარელი. კაი, ჯადოქართან ვარ. და ესეთ სახე რა გვაქვს? სხვირი რა, რანაირად გვაქვს? კაი. აა, აქ რაღაცა ჩავასხით. აა, ეს რა არის? აჰა, ინგრედიენტი ჩავამატოთ. ჩავაგდოთ? თუ რა შევით? ნუ არაფერს არ შევით ჯერ. აი, ეცა ეს რა არის? ნუ ჩავიდეთ? არა. აა, ისინი ჩავარდები. ერთი მაინც გამოგიხსა. და ერთს მაინც გამომკლავდი ახლა. ბოროტო გმირო. ამა მაგას ავარქვა. ავიღოთ. მაგასაც ვესროლეთ, ვაიმე, რაბოროტი პერსონაჟი ყავს. ბებიას ვესროლეთ ტელეფონი თუ არა? დაუკიდეთ, აა, დაუკიდეთ. რაპუნცელი, ხო? იმიტომ რომ ტროლთელია, კი, კი. და ეს What? ვაიმე, რაპუნცელ დამეხმარა. ვიცა? ვიცა, აუ, ეს კომბინაცია? არა, ხო, კი, კომბინაცია. ესა? და ეს? Yes. აუ, რა მარტივია? სხვათა შედავით ძალიან მარტივია. ჯე 159 კლიქზე ვართ. მე რა დამიწერეთ მეგობრებო, თქვენ რამდენსში გახვედით? კაი, შენ ნუ მახინჯი ხარ? ნახე რა ბოროტი ვარ, მაგრამ ეხა ამას რა უქნე, არ ვიცი მართლა. ამას ფეხს დავარტყამთ? არა, გაიქცევა. გაიქცე ხედავ. მე რა სადმედი ვართ? ოპა, მაგნიტი. მადლობ. ეხა რა ვქნათ? დავაჭიროთ. და ზევით არ გავფრენს? კაი, მაშინ იმედია მთვარეზე არ გავფრინდებით. არა, კაია. ამათ უყურეთ. კაი. არა, აი, მაგნიტი. აა, ნუ კაი იდეა, მართლა კაი იდეა. ერთმანეთს მიეწებებიან. ოო, აქ რა ხდება? სხვადასხვა მურთფილმები, აი ძალიან მაგარია. და ძალიან ხუმრობი, ძალის გაკეთებული. აა, ხრ გავიგეთ. მოცა ჩვენ აა ეს რა არის? პური? ჯანდაბა. ბოროტი პერსონაჟი. აი მართლაც ბოროტი პერსონაჟი. ჯანდაბა. რა ბოროტი ვარ. აა, აქ ვერ გავძვრებით? ანუ ისინი აღარ მოგზევენ, ეგ კარგია რომ მიხვდით მაგდეს. მაგრამ უბრალოდ ეხლა უნდა გადავარჩინოთ ჩვენი ბაბუა, თუ ვინა, არ ვიცი მაგათ. უბრალოდ პერსონაჟის мама. ან მეგობარი, ან რამე ეგეთი, ეს რა არის? გაჭყლინტა. და ეხლა მოიცა? აა. ლოლ. აი შენ რა შვები? შენ თუ საზღარი ხარ? მახინჯი უბრალოდ. ოპა. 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 მოიცა, დამშვიდდი. ყველაფერი კარგადაა. Yes. აი, გავიქეცით. აა, მაგრამ ახინჯი იყო. აი, მართლა. აი, აქ რა შვებით? სერიოზულად ეს მართლა გააკეთა? დაეჭვამ პატარა იმაზე. წავედით. გუნ და დავილეცეთ. მაგარია, მშვენიერია. გავძვრეთ აქ. კაი. ავდექით. აუ, ეს კომბინაცია? ეს რა მურთმენია? რა თქმა უნდა. აა, ეს რა არის?
ფრილა კი რა თქმა უნდა ირა რა თქმა უნდა ის სუ რა თქმა უნდა ვიზახო ხა უნდა ვიზახო აჰა არ გაბედო მაინც გაბედა და დამპალი პერსონაჟია აა მივედით ეს ასაორია მივედით რა მოხდა გთხოვით ხარით ესე იგი მივედით ამათთან ეს სინამდვილეში ბებია ყოფილა აი ეს ქალ აი ესა ბოროტი და ეს ყოფილა რაღაც არ ვიცი მონსტრი ჩვენ კაი ჩვენ მოვისცენით ჩვენივე სახის маска მაგარია მოცა რა მოხდა ეხა მორჩა სერიოზულად აწუთიანი კაი და რა მოხდა ბოლოს გადავარჩინეთ არა მოგვატყუეს უბრალოდ დაქტრულეს ანუ არავინ არ მოუტაცებიათ ყველაფერი კარგადაა კაია ეგ რო ვიცით კაია კაი როგორც ჩანს დღესაც შუას იყო ძალიან ვისიამოვნე ეს იყო კიდევ ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი ძველად იყო ჩემი ფავორიტი მეოთხე ნაწილი ეხლა ეს გახდა ჩემი ფავორიტი ნაწილი როგორც ჩანს კი არა ნაწილები მორჩა ტროფეის ქუესტი საერთოდ მაგრამ არის ესე იგი ტელეფონზე ცალკე ვერსია ამიტომ თუ გინდათ რომ ვითამაშოთ ტელეფონზე ცალკე ვერსია დაალაიქეთ მოდი ავიდეთ გასაგიჟებელ ნომერს ვიტყვი 1000 ლაიქზე არ ვიცი რამ ჭირს მართლა არ ვიცი ავიდეთ 1000 ლაიქზე 1000 ლაიქის შემდეგ აი ძალიან მალე ეგრევე დაიდება ტროფეის ქუესტის ბოლო ეპიზოდი აი სუ ბოლო ეპიზოდი რომელსაც გავალთ შეიძლება ერთ ვიდეო შეიძლება ორ ვიდეოში მართლა არ ვიცი ავიდეთ 1000 ლაიქზე წარმოუდგენელია მაგრამ რა ვქნათ ძალიან მაგარი იქნება წარმოუდგენელია თქვენი ესე იგი საჩუქარი იქნება ჩემ სამი საახალწო ალბათ მაგრამ ну ავიდეთ მოკლედ იმედია მოგეწონათ დღევანდელი ტროლთეილი და კომენტარით როგორ ისიამოვნეთ როგორ მოგეწონათ ტროლთეილი მე ძალიან ვისიამოვნე ჩემი ერთ-ერთი ფავორიტია ტელეფონზე ვითამაშებ 1000 ლაიქის შემდეგ თამაშს ლინკი იქნება ქვევით აღწერაში შეგიძლიათ ითამაშოთ ონლაინში თუ არ გაქვთ წინა ეპიზოდები ნახ შეგიძლიათ ნახოთ აღწერაში ეწერება Trollface Quest ვიდეო კრებული იქდევს ყველა ნაწილი იქ დაემატება ეს ნაწილიც თქვენთან იყო ჯეიმს ნემსისი და მე გახავთ შემდეგ ვიდეოში ნახოთ We'll be right back.